Rusiei suarii separatiste prostăci Belgii selcem cocoitis armomat genels vizarmisa. Separatistul regimis selci rusăci Dimitri Medovi Belgii de dacalakși osturi satvistom obisclilo bazemie mxavreboda. I motivit rom separatistul i damonk i deblobis evrokavșii de adahirebs Medovi vizis gareșe darcea. Cchenuareli separatiste bis lideri ki ambobsom Brusselși misi vizitis mizani Europași osturi culturi sada enis popularizația ego. Sakartvelos selci Belgiași ganmartavsom Brusselis selci simtrudenis bunebri vikmedeba. Pe Brusselsi 2008 წლის მაისში ვიყავი ბოლოს და ევროპარლამენტში სიტყვითაც გამოვედი. Რაც შეეხება ოსური სათვისტომოს ასოციაციას, ის მართლაც არსებობს და გამართა ყრილობა ბრიუსელში. Მაგრამ მიმართე თუ არა მე ბოლო პერიოდში ბელგიის საელჩოს და მივიღე თუ არა ვარი, ამის შესახებ ინფორმაცია არ ვიცი რომელმა სააგენტომ გაავრცელა და რაზე დაყრდნობით. Მათი ინფორმაციის სისწორეზე მე პასუხს არ ვაგებ. Როგორც მოგახსენებათ, ევროკავშირის პოლიტიკა ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში ეფუძნება ძალიან მყარ პრინციპს არაღიარების, შესაბამისად იმ შემთხვევაში თუ მარიონეტული რეჟიმის რომელიმე წარმომადგენელმა მიმართა ევროკავშირის რომელიმე წევრ ქვეყანას შესაბამისად ვიზის მისაღებად, რამდენადაც ისინი არაღიარებული ეგრეთ წოდებული სახელმწიფოებრივი წარმონაქმნის ასე ვთქვათ წარმომადგენლები არიან, რა თქმა უნდა არ გამოირიცხება ის, რომ მათ უარი ეთქვათ ვიზის გაცემაზე.